This is not a phone. It's a super camera phone. ისრაცის ჯადოსნური ფერების ინსპირაციით შეიქმნა. სარკისებურა დასახავს სინათლესა და სივრცეს. გააჩნია ультрамგრძნობიარე კამერათა სისტემა. ის არის ინოვაცია თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების ინდუსტრიაში. ასეთი იყო მთავარი მესიჯები პარიზში, სადაც Huawei-მ საკუთარ მომხმარებელს ახალი smartphone-ი 4 კამერით, Huawei P30 წარუდგინა. Huawei P30 სერია შექმნილია უახლესი სენსორებით, რომელიც გამოსახულებებს ავტომატურ რეჟიმში ამუშავებს, რაც მომხმარებელს შესაძლებლობას აძლევს smartphone-ით გადაიღოს პროფესიონალური ფოტო. ახალი smartphone-ი სიგნალებშიც კი ასახავს გამოსახულებას დეტალურად. Huawei P30-ის ერთ-ერთი მთავარი ღირსება მისი კამერაა. ფოტოს გადაღების შემდეგ ვიღებთ ისეთ კადრს, როგორცაც წარმოვიდგენდით. მაგალითად, კამერა ერთნაირად მუშაობს როგორც დილის, ისე ღამის საათებში. ვიღებთ მკვეთრ ფერებს და მკაფიო დეტალებს. ჩვენ ასევე გავუმჯობესებთ ესეთ მოახლოების ფუნქციას. პარიზში გამართულ პრეზენტაციაზე მომხსენებლებმა მობილური ჰიბრიდული ზუმის შესაძლებლობაზეც ისაუბრეს, რომლის დახმარებითაც კადრის გადასაღებად მომხმარებელს შორი მანძილი არ დააბრკოლებს. პრეზენტაციაზე ყურადღება გაამახვილეს მობილური ზუმზე, რომლითაც შესაძლებელია მთვარეც კი აღიბეჭდოს ახლო კადრით. ფოტოს გარდა Huawei მომხმარებელს smartphone-ის ახალ ვიდეო შესაძლებლობებზეც გაუმახვილა ყურადღება. ვინაიდან დღევანდელ სამყაროში სელფი აქტუალურია, ორგანიზატორებს ახალი სელფი სისტემა არ გამორჩენიათ. მომხმარებლებს განუმარტეს, რომ თუკი ღამის წვეულებებზე გადაღებული წინა კამერის სელფი სახის ნაკვთებს საჭიროდ ვერ ასახავდა, ახლა უკვე ეს პრობლემას აღარ წარმოადგენს, რადგან 32 მეგაპიქსელიან წინა კამერას შეუძლია ამოიცნოს სახე, თავად განსაზღვროს სინათლის დონე და ავტომატურად დააბალანსოს ფონი. პრეზენტაციის ბოლოს მომხსენებლებმა მოგზაურობის მოყვარულებისთვის განსაკუთრებით სასიამოვნო სიახლეზე ისაუბრეს, რაც smartphone-ის სწრაფ დატენვას და მძლავრ პროცესორს გულისხმობს.